მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ქართველიშვილი. დღეს მოვედით ჩვენ შეჯიბრის გადასაღებად, კონკრეტულად შიდა საკლუბო ტურნირი იმართება ვარკეთილში, სპორტდარბაზ ზევსში და დღეს აიწევა ძალიან დიდი წონები, როგორც ბიცეპსში, ასევე წოლჟიმში. შევხედოთ და უგულ შემატკივოთ, ბიჭების ემოციები გავიზიაროთ და ასე შემდეგ. წაუმყევი. იო, გამარჯოს. მოდი გავაცნოთ ჩვენი თავი ჩვენს მაყურებელს. გიორგი არის ახალგაზრდა სპორტსმენი, 20 წლის ბიჭი არის და ძალიან ბევრი წარმატება აქვს უკვე ამ ეტაპისთვის მიღწეული და მთელი წარმატება კიდევ წინ აქვს. გიორგი, დღეს ჩვენ რამდენი კილოგრამი დავაფიქსირე? 87 ნახევარი. ბიცეპსში წონის ამოწევაზე დავაფიქსირე 87 ნახევარი. რამე გეგმები თუ გაქვს ახლა შენ საომავლოდ, რამე ტურნირისთვის მომზადებ? სოფლიო ჩემპიონატი არის, ერთვეში იმისთვის მომზადებ. ძალიან კარგი და რა გაქვს მიზნად, რა წონა გინდა რომ დააფიქსირო? 82-ში მინდა 100 კილო სამოწევა. წარმატებები ძმაო. მეგობრებო, გაიცანით, მალხაზ გაბეცკირია, ეს არის ძალიან ტიტულოვანი სპორტსმენი, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ საქართველოში ბევრი არ ვიცნობთ ამ ადამიანს. მახო არის საქართველოში პირველი ბიცეპსის ჩემპიონი, როგორ ავთქვათ, მახო რეკორდსმენი, ხო? აბსოლუტური რეკორდსმენი არის მახო, ეხლა აწია 92 ნახევარი, პირველი წონა დააფიქსირა. და შემდეგზე კიდევ შემოგთავაზებს უფრო მეტ წონებს და ვნახოთ, აბა მახო, რა სიტყვი შეიძლება. ნახოთ, აი ტრავმა თუ გამიშვეს. სამწუხაროდ მარჯვენა ხელზე ტრავმა მაქვს და დღეს დიდ შედეგებს ვერ ველოდები. უგულ შემატკივროთ, მეგობრებო, უგულ შემატკივროთ. აქ ძალიან დიდი წონები აიწევა დღეს. მეგობრებო, მახოს მიულოცოთ, აბსოლუტურ წონ კატეგორიაში მოიპოვა პირველი ადგილი, დააფიქსირა 100 კილოგრამი, 106-ზე შევედით, წინგორდირო, გაგვიუმჯობესებინა, მაგრამ ცოტა დაგვაკლდა. მაგრამ აუცილებლად იქნება ვაფშე მსოფლიო რეკორდი და უსულო წარმატებები მახოს. მადლობა თქვენ რომ გულშემატკივრობა გაგვიწიეთ. ეხლა იწყება უკვე წოლჭიმში შეჯიბრი და სადაც მეც მივიღებ მონაწილეობას. We'll be right back.
მდგომარეობა დასრულდა დღევანდელი საკლუბო ჩემპიონატი. მეც მივიღე სოლჟიმში მონაწილეობა, დავაფიქსირა 80 კილოგრამი. ყმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით, იმიტომ რომ მე წლები აღარ გამოვსულ ვარ შეჯიბრებებზე და რაღაცა мотиваციაც იყო. შეიძლება მეც მოვემზადო ტურნირებისთვის. ასე რომ უგულ შემატკივროთ თვითონ ამ სპორტს, სამჭიდს, არა არ ძალიან დაფასებული ეს სპორტი და ეს ძალიან სამწუხარო არის. და უკეთესი იქნება თუ უფრო მეტი ხალხი დაინტერესდება ამ სპორტით, უფრო მეტი ხალხი ჩავერთობით ამ სპორტულ სივრცეში და ყველას წარმატებებს გისურვებთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, ვიდეო დალაიკეთ.